რა ხდება? მოკლედ ხშირად იყო ეს კითხვა, გამარჯობა. შენი ხმა ისმის ცუდად. მთელი სახელი რომ მაჩუკ შეგიძლია? მოკლედ ნიკა, აი ესე მიწერენ რა, რომ როგორ უნდა მოეწონა? არა, დაგიწერენ შენი სახელი რომ მაჩუკო. მარიამი. მარიამი, ვაი. კარგი სახელია. ჩემი ნიკოლოზი სასიამოვნოა, მარიამ შენი გასცამა და რა საქმიანო? სასიამოვნო. ჩემ ის რაღაც მაინტერესებს ისე რამდენი წლის ხარ? 35. პატარა ყოფილ ხარ. მე 21-ის, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ასაკს ხო ხვდები მაინც. მხოლოდ ციფრებია ხო ნიკოლოზ? ხო, მეც ეგრე ვფიქრობ, რომ მხოლოდ ციფრებია. მეც ასე ვფიქრობ, ყოველთვის ასე ვფიქრობდი. ხო, ახლაც ესე ვაიმე გვირგვინით ამადგეს თავზე შეხედე როგორი ლომივით გამოვყურებ რა.